ანდრია, რას ვაკეთებთ დღეს? უგემრიელეს ხაშლამას. აბა რა, ხაშლამა შედგება რისგან? ხოცისგან, ნივრისგან, ბატონო. ხახვისგან. კი ბატონო. და კიდევ ისა. წვანილები. ხო. ხაშლამა არის ისეთი კერძი, რომელი კერძიც საქართველოში ძალიან უყვართ, ხო ესეა? დიახ, ყველას. შენ ხო გიყვარს? კი, რა თქმა უნდა. კი, თან კარგი ისეთი მოხარშული ვარ და რო თანთალებს, ხო? თანთალებს, უჰუ, პირში რა. დნება. პირში რო დნება. გევასება ხო ეს თანთალა, ხო? აუ მეც მაგრად მევასება. გადავიჭერი ეხა სხვაგან. ძალა უნდა ცოტა. აჰა. ეგ არის. აბა კიდე. ასე მიდი. მიდი. აჰა. ეხა მე, ეს ეხა მე. ხორცია თუ ძვალი. ეხა მე. აჰა. ძალიან კარგი არის. ფაქტიურად ჩვენ ეხა დავამუშავეთ, ხორცი ნუ კიდე არის დასამუშავებელი. დავამუშავეთ, მაგრამ ესე იგი არ გამოვა საჭმლის კეთება ისე ქართველი კაციდან მით უმეტეს, რა ხო? თქმა უნდა. თუ რა ვქენით? დავლიეთ. რა თქმა უნდა, უნდა დავლიოთ და უნდა ვთქვათ აუცილებლად საქართველოს სადღეგრძელო. რა ჩვენ ხო თქმა უნდა. ქართველები ვართ, ჩვენ ხო გვიყვარს ჩვენი მიწა-წყალი, ჩვენ ხო გვიყვარს ჩვენი კულტურა, ჩვენი სამზარეულო ყველაფერი. დიახ. არჩილ გუნიავას მარანი, ზესტაფონი სოფელი კვარითი. არაჩვეულებრივი ღვინო. ჩვენი მეგობარი არის არჩილის შვილი, ვახო გუნიავა. მან გვაჩუქა ეს ღვინო და ეხლა ჩვენ დავაგემონებთ. ეს არის ბუკეტი, ციცქა ცოლიკაური და კრახუნასი. არის არაჩვეულებრივი ღვინო. ნახავთ. აბა ეხლა დავაგემოვნოთ. და პირდაპირ შეგიძლია შენ საქართველოს სადღეგრძელო თქვა. თქვი საქართველოს სადღეგრძელო. გაუმარჯოს ყველა ქართველს და ნუ ასევე რა ვთქვა. საქართველოს ყველა კუთხე კუნძულს გაუმარჯოს და ყველა ხალხს რომელსაც უყვარს საქართველო. რა თქმა უნდა, გაუმარჯოს საქართველოს, გაუმარჯოს საქართველოს ყველა კუთხე კუნჭურს, როგორც ანდრიამ, შეფ ანდრიამ ახსენა და თქვა და საქართველო ვნახოთ გამთლიანებული და გაძლიერებული. გაუმარჯოს ყველა იმ ხალხს, ძალიან სწორად თქვი შენ წეღან, რომელ ადამიანებსაც ძალიან უყვართ საქართველო. გაუმარჯოს. ეს სასამდე ხორცი იქ ქვაბში იხარშება, ჩვენ დავჭრით სალათას და ამისთვის დაგვჭირდება ჯამი! ჯამი! დაკარი! მოკლედ ამ ჯამის გამოყენებას და სალათის დაჭრას, მანამდე ჩვენ ვთქვათ აუცილებლად, რომ? ჩვენ არავინ არ გვაფინანსებს ხაზა კაპიტალის გარდა. ხო ესეა, კომპანია ხაზა კაპიტალის გარდა არავინ არ გვაფინანსებს, მაგრამ იქედან გამომდინარე რომ ჩვენ ქართული წარმოება გვიყვარს და ჩვენ ეკონომიკაში, რა თქმა უნდა, შეაქვს ძალიან დიდი წვლილი ჩვენს ეკონომიკაში, ამიტომ გვინდა წარმოვადგინოთ ქართული წყლები, ხო ესეა? და მსოფლიოში მე შემიძლია ვთქვა სიამაყით და დარწმუნებით, რომ საქართველოში არის განა ერთ-ერთი. აი მართლა საუკეთესო წყლები არის საქართველოში რა. აქ არის ნაბეღლავი, საირმე, ბორჯომი, კი ბატონო. ლიკანი, საუკეთესო. და შემდეგ არის აქ ქართული წარმოების გამაგრილებელი წვენები, ხო? ეს რა წერია? კამპა. კამპა. კამპა პორტოხალი. და ესეც კამპა ოლანდ ყურძენი. ალუბალი. და ასევე არ დაგვავიწყდეს, სხვათა შორის ეს ღვინო ბიზაშენმა მაჩუქა. ქინძმარაული, ამასაც დავაგემოვნებთ, მაგრამ უნდა ვთქვათ და ერთი ჩიკა მე და შენ უნდა დავლიოთ. ხო. ოღონდ შენ დაყნოსი არ დალიო. ჩემი დაყენებული კონიაკი. მოდი შენ ერთ წუთს დაგისხამ, გეყოფა. ვაფშე ყველას გაუმარჯოს რა. ვაფშე რა იყო? ყველას გაუმარჯოს. გაუმარჯოს ყველას, ყველა კარგ ადამიანს და ყველა კარგ კაცს გაუმარჯოს, ხო ესეა? დიახ. არ დავლიო. არის ის? ეს გინდა? რა მწარეა? გადაღებას ვაგზავნებ თქვა ჩვენ. გიყვარს პომიდორის სალათი? კი, აბა პომიდორი სალათი უპომიდრო და რა არის? აჰა. შენ პომიდორის სალათს უკეთებ ზეთსაც და ძმარსაც თუ როგორ აკეთებ? რა თქმა უნდა, ზეთსაც უშვები, ძმარსაც და სუნელებსაც. აჰა. აი სუნელებზე გამახსენდა, აგერ არის ჩვენი სუნელები რა. და პომიდორში უნდა ვქნათ? და ხო, ამ ყველაფერს მერე გავუკეთებთ. ჩავყაროთ, ხო? მიდი აბა ჩავყაროთ. ერთი კიტრი გააძრე. გავაძრო კიტრი. აი, გავაძრო კიტრი. და ეხლა ვჭრით კიტრს, იმიტომ რომ თუ სალათას ვაკეთებთ, კიტრი და პომიდორი აუცილებელია. კიტრიც ნუ ორივე აუცილებელია, ყველაზე მთავარი ინგრედიენტები ესენია. და დანარჩენი რაც გინდა ის შეატენეთ. შეატენეთ. ყოველთვის მე როცა სალათს ვაკეთებ, არასოდეს არ ვთვლი კიტრს და როგორც ვხედავ და ეხა აღმოვაჩინე, შენც ანალოგიურად აკეთებ. ხო? ის ბუნებრივი გემო რომ კიტრს გაყვეს, ხო ესეა? დიახ. ყოჩა. და სხვათა შორის სილამაზესაც რა აძლევს. უფრო კაშკაშა ხდება. რა თქმა უნდა. ანდრია, მე შენ გიტყვი ერთ რამეს. რა? გითხრა? ძალიან მიყვარხარ და ჩემი ძმაკაცი ხარ. რა თქმა უნდა. გენაცვალე. ეხა მე იმას დავჭრი, რა ქვია, შენ პილპილიანს ჭამ? კი. ჭამ პილპილიანს შენ ხო? ვა, ოჩახ, მაგარი ბიჭი ხარ. მაშინ ეხა მე დავჭრი მწვანელს. დავჭრი პილპილს და ჩვენს ოპერატორს მე ვთხოვ, რომ ახლოდან აიღოს ეს კადრები, ხო, რომ ეს ჭრის პროცესი და თვითონ ხმა იმ მწვანის რო ჭრი, როგორი კარგი ხმა აქვს, სასიამოვნო ხმა აქვს, მიყვარს. აბა. კარგად დაჭერი. რა თქმა უნდა, აი მე მიყვარს აი ესე კარგად დაჭრა. მეც. მე ახლა ვსწავლობ პრინციპში რაღაცეებს, მაგრამ პროფესიონალი შეფ ანდრია მაძლევს მითითებებს და მეც პირნათლად ვასრულებ ამ ყველაფერს და მე აუცილებლად თავისთავად რაც ფავორია კიდევ უნდა ვთქვათ, ყველამ გამოიწერეთ შეფ ანდრიას არხი YouTube-ზე და ასევე ჩემი არხი სერგი ხაზარაძე. შეფ ანდრია და სერგი ხაზარაძე და ჩვენი პარტნიორი არხი კიდევ ვინ არის? საბა ხაზარაძე. და მას მორევა არ უნდა? მორევა უნდა, მაგრამ პრობლემა იცი რა არის, შეფ ანდრია? ძალიან პატარა თასი არის. მე დავუხურო ზევიდან უფრო დიდი თასი და რინგი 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 ასე. აა და რინგი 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 გავაკეთოთ? ხო. კარგი გავაკეთოთ ეგრე მაშინ. ეხა რა ვშვებით მაშინ? აი, ლიმონი დაიწყე. ჩავწურო. ჩავწუროთ ლიმონი. ვიწყებთ ლიმონით. ეს თვითონ შეფ ანდრიამ მასწავლა მე. ლიმონი უნდა დავაწუროთ, რომ მიცეს თავის გემო. ციტრუსის გემო, არომატები. და ეხლა ვუშვებით სერგის საიდუმლო ინგრედიენტებს. კი ბატონო. კარგია. კარგია. მე მომცემთ უფლებას მეს რომ ესე გავაკეთო? რა ვქნათ ეხლა? რინგი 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 გავაკეთო? ხო. რინგი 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 რინგი. ოპა, ესეც რინგი რინგი. ეს ასე უნდა ვაკეთო, მოიცადე? აჰა. მე რინგი რინგი უნდა. აჰა. როდის გაკეთდება? 200 წელია ველოდებით. ო, მე ძალიან მაგრად მშია ნეტა როდის იქნება? 200 წელი არ მიჭამია მის გულისთვის. შენ 200 წელი არ გიჭამია შეფ ანდრია და მე არ მიჭამია დაახლოებით 300 წელი. ძალიან მენატრება ხორცი. როდის ჭამებ ბოლოს არ მახსოვს. არც მე. არა და რა გემრიელად გამოვიყურება. გეგონება ახლა. იცი რას ვატყობ? რას? თანთალებს. ზედმეტად. ზედმეტად. ეხლა ისე მოვიდა რომ შეიძლება ჩავხდე და მთლიანად შევჭრე. არა ბიჭო, რო ჩახდე მოიხარშები. მე რაც მთავარია ბოლოს ხორცს მაინც შევჭამ ჩემ ბოლო დღეები. თან მოკვდები და თან თავს შეწირავ იმის ჭამას ხო რა ქვია? ხორცის ჭამას. ესე იგი ისე გინდა ეხა შენ რომ ხორცი ჭამო და ისე ქშია რომ საკუთარ თავსაც წირავ, ხო? შიმშილის გამო გვდები თუ სიცივეს არა მნიშვნელობა. ნო, ეგეც მართალია. 2000 years later. განზარდა 200 წელი უკვე გავიდა. სად არის? ხო. როგორც იქნა? ჯიგარ! So, ეხლა დავიწყოთ ჩვენ ამ ყველაფრის გამზადება, გადატანა სუფრასთან, დაგემოვნება, კეიფი და ჩახუტება. ხო. წავედით. მეც გავსინჯავ. რა მაგარია. ხო. აბა? და ეხლა რაღა დაგვრჩენია დაგემოვნებისა. რა თქმა უნდა, ეხლა უნდა დავაგემოვნოთ, რა ჩვენ დღეს ვიშრომეთ, თავისთავად შედეგი ხო უნდა მივიღოთ. ხო, 200 წლიანი. ნახოთ 200 წელი ველოდებოდით, ხო? და როგორც იქნა რა. ხო. მოკლედ, ესე იგი. გაუმარჯოს დღევანდელ დღეს. მე და შენ გაგვიმარჯოს, საქართველოს გაუმარჯოს, ყველა ქართველს გაუმარჯოს. შედეგს გაუმარჯოს, რა შედეგიც ჩვენ დღეს დავდეთ და აბა ეს რომ არ დადებული იყო, თავს მოვიკლავ. და მე მინდა ასევე უთხრა სპონსორებს, რომ შეფ კომპანიებს უფრო სწორად, დიდ კომპანიებს, პატარა კომპანიებსაც, რომ შეფ ანდრიას არხი გამოიწერონ და ის დააფინანსონ, ხო? რომ შენი სპონსორები იყვნენ, რომ ეს საქმე შენ რაც შეიძლება უფრო კიდევ წინ წაწიო და ბევრი გამომწერებიც გყავდეს და განვითარდე. ამისათვის საჭირო არის სპონსორები. ასე რომ მივაქციოთ შეფ ანდრიას არხს ყურადღება. აბა ვნახოთ ახლა რა გამოგვიყვება. შედეგებზე რო არის საუბარი, როგორი არის? დანის მოტანა დამავიწყდა. ეს მომოცი, ეს შენ არ გიყვარს ცხიმიანი, მე შევჭამ ცხიმიანს და შენ ჭამი აი ეს. აჰა. ამასაც გეტყვი. რა თქმა უნდა, ნიორი. აჰა, ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ამ ყველაფერში რა, რომ ნიორთან ერთად შეხედე, აი ნიორი, აი ეს. აი. ძალიან მაგარია, ანდრია. შეფ. ყოჩახ. გამოვიდა. ძალიან მაგარია. გამოიწეროთ ჩვენი არხები. რა თქმა უნდა. ანდრია, მე შენ ჩემი სახლიდან საჩურის გარეშე ვერ გაგიშვებ. ამიტომ ანდრიას ვაჩუქოთ ჩემი ერთ-ერთი ნამუშევარი. ნუ მე ნაჯღაბს ვეძახი, მაგრამ მაინც. აი. არა ნახატია რა გინდა, დაჯღაბი რატომ არ? გენაცვალე. სერგი ხაზარაძე. მიხვდები რომ ჩემი არის. ხო? კიდევ მინდა რომ ძალიან ბევრჯერ მესტუმრო და მოხვიდე ჩემთან. მოვა. აჰა. აი ეს არის. მადლობა. მიყვარხარ ძალიან.